აჰა. ვაი მე ალუია, ალუია. შენ ხარ საჭესთან თუ? რა დამტოვე ლაივში მარტო იდიოტები და გეძებ და მეც ყოველდღე რაღაცები და მე საერთოდ დამტოვე გოგო რომ დამირეკა იმასთან გაითიშა ჩემი ის გაითიშა კი არა და რაღაც დაემართა ჩემ ლაივს და თავიდან ჩავრჩა. შენ ხარ საჭესთან? იდეო კარგი. რა შევდი? რატო კიდეკა? ჰა? I'm not sure. Молодец. Я тебе говорю. Гого, ყოველწელს აღნიშნავთ ხოლმე 16 იანვარს. ხო, და რა ხდება 16 იანვარს რა დღესაა ეს? 16 იანვარია, გოგო, მეტი რა უნდა ხდებოდეს? აბა რა აღნიშნავთ, ყველა აღნიშნე? ახლა 4 საჩუქარი გვინდა, 4 საჩუქარი. 17 იანვარი როგორ არის ხახო ეს ახლა და გოგო თამაშის პრინციპი რო არის ძია ხო მე გუშინ გავიგე აქ რა 4 დაეწერება 4 ვარდი და გამოგიგზავნო ციდარა სულაკავენ უნდა შეძა შერასფერო ბაგასთან დაკავშირებული ვაი რა ვიცი ხახო მე და ლანკობიანი აბა ვაიმე კიდევ კარგი დამიყრუდა ყური გოგო არ შეგესმოდა მე მგონი შენ თუ აეტარებ მანქანას იქით ვის უყურებ აქეთ მაინც იყურე დავიტანჯე ის უყურებ მე ვატარებ გოგო ათლეთ შენ ატარებ Я не могу.
ყველა არ ვიყავით. სამი ვიყავა, ოთხი. სული შემადგენელი ვიყავ ყოფილი ვარ და შენს დაგულავ ერთი ეგ მოყევე. მე საგულ დაგულავ ცოცხში ვარ. რავი, რაღაცები ხდება ხოლმე. აა, რავი, დაბადებ უკვე რომ მქონდა და არ მომილოცე, ალბათ ეგ შეგხვდა. როდისე ხო, რავი, ხო, გადავიბე ჩემს დაბადების დღე. არ მახსოვს, აგერ ყოფილი გუშინ და ლებს მე ლებს მავალდებულებ არ მიცოდება ის რა მაგრამ კიდე აგებ ჩემს აი მე რო ვიღაცას რაღაცას დავამავალდებულე მომინდო მაგ ეხა დაბადების დღის მოლოცვა შენ რატო არ მომილოცე იუნიში აი რომ მომა მოგილოცა ვეც და რომ მომა სამთარია როგორც ვიყავავე აღარ კარგად აი ყოველ ჩამართვევინა ლაივი მაგრამ მე ჩემ კომენტარებს ვაფშე ვერ ვკითხავ და გაუტყდებათ ხალხს რა პონტია აი მზადა ჯოუს ვიკიდებ და ვიკიდებ რა საკეთებ ეხა მივხვდი შევედი ცოტა ანერჩი და ეხა გავიაზრე ეს გონი ავარია მოხდება ისე ატარებს რომ მოდი მე წაგიკითხავ კომენტარებს გინდა შენ მან ყურადღება არ მოაკლო ოღონდ წინი ყურა. მაგრამ ყურები გაშრეტრასა დიომში ვარ. წეღან რა მოხდა წავაგე მე? რა თქმა უნდა. ვაიმე რა თქვენ არა მოგონს როგოგო. როდის მოგიგია ეხა დღეს რო არ წაგეგო? რა გიზებ? კარგი, დასახში გავიღალე. სახის არც ამზორც იმილა, ეგრევე კარგად სანდებოდეს პატრულია წინ ყოფა. სამედიო ძალიან პატიოსანი მოქალაქეებსავით. ენი ყურებს შემიკუთა გულიო. და თუ გოგობა გადააყენე იმ დღეს რო ბუშტებით ცეკავდი ბარზე და სათითაოდ ყველა რო მოიქა დახეთქეო, რა გჭირდაო? აუ ხალხო, აი ახლა ანანოს თან კომენტარებს თვითონ ვერ კითხულობს და მე წავუკითხავ და მიწერეთ და ბუშტები. მიხმატეს გახეთქო მე რიცხვებს მეში. რაც გაწყობს იმას, რომ კითხულობ მარტო და რა ვიცი, პირველად წავიკითხე ხა რაღაცა. რა მანქანა ყავსო? მე არ მყავს მაგრამ. ხო იცი რა მყავს და რა თქო კითხულობ ეგ რაღაცას, მაზულზე რა წავიწერ. მათი ყველამ დაუწერათ დედას #ით უყიდე ანანოს მანქანა. ან თაზოს დედას დაუმრომელიმეს. მას დაუწერ, რაღა დედას უნდა დაუწერონ. მაგრამ შენ რაღა ის რა მანქანა უნდა გიყიდონ გოგო. მე მახსოვს შენი დარება. ხალხო, თან დააწკაპეთ აქეთ, რაღაც თითქმის თანაბრად ვართ. სად არის ანანოს მოსაგები ლაივი? ანანო, კითხვას გიწერენ? ხო. აგი გიქხოლი ხარ, ამაფერი არ გეშველება. აგი კითხვა გინდა? იმ დღეს შენ და ახლა ქურდაძე ერთად რომ იყავით კაფეში, რატო არ ამხელქო? ჩემი მე ეგ შვაგა შენ გიტერე შეთქენე რატოშე? არა გოგო, ანანოს კითხეოდა. აა, ახალგაზრდა მე დაწონება, მე ჩემ გადაფურთხებულს უკან არ ჭამ ვიღაცებისგან განსხვავებით, აქედან გამომდინარე, შეგეშალა ეგ კითხვა, ან ვიკი შეეშალა. ადრესატი მე არ ყოფილა ნამდვილად. აჰა, გიწერენ ანანო სოფისთან დაქალობას გააგრძელებო? იცით რა არის, მე ვერავის დაქალება ვერ ვიქნები, იმიტომ რომ ძალიან მეზარება ეგეთი რაღაცები. მაგრამ ხა ეს წელს შეერთხა შემოელოს ჩემი თავით რომში დაუჭირდები აქ ხარ. კითხვა, ფურცხს ჭამს ხოლმეო? აი მე ასეთ გულში ამ რაღაცებს ნომერ. შეჭიდა თქვი გოგო ეს ამა ხოლმე. რატის ბარში როდის მიდიხართო? ვინ? ვინ მივდივართ მე და ანანო? აა, ჩვენ ხო ერთხელ ვიყავით მანდ. აა, მე არ მახსოვს, მე მყდარი ვიყავი, თქვენ ყავდით ქსურზე გადაკიდებული და ეგრე ყავდით ჩაყვანილი და რატო ყავდით არ ვიცი. რამღამი გქონდათ ხომ შოლს ატარებდით და თელმათ ვერის მამ ნახარადში ვიყავი. არ ვიცი, მაგრამ ოკეი.
ანანო 30 კვერცხიან ტორტში ვანილი რამდენი უნდა ჩავაყარო? აი მეყვეს მე ფტკილები. აი აი მეტირაგი და გიხარია გდებულ კომენტარს ვიგწერენ. მე რა შენ გიწერეთ თორე? თუმცა რა ხარ? ეს რაღაცას დაეჯახებო. უნდა გაიზარდე. აბა რა. კაი თან გამოხვიდე შენ არ დაგეჯახე. ანანო რომელ წელს მეფობდა აკაკი წერეთელიო? მალადე, მაგარი გიჟი კითხვა იყო. აი მალაცნი. ვიკი მოიგეთ. და ხა ეს თამაში დაამყარე. ვისაც ჩემი მოგება გინდა, თუნდა გადახვიდეთ მესენჯერში პრაიმჰაუსის გვერდზე, აირჩიოთ get started და დამი მესიჯეთ. დამი მესიჯეზე იქაჩები კიდე ხო შენ ვერ ახა გეფიცები გალაგებული. არა გოგო დღეს ახლა ფოლოგები დაგჭირდა რომ გამოვედით რა ის მეხუთე სეზონი. რა დაგჭირდა? რატო შემოვედი ხო აღარა? პრაიმჰაუსზე ამბობთ ხალხო, იქაც ეგრე იძახდა, აქ რატო შემოვედიო? სულ ასე შედის სადღაც და მე ვეღარ გამოდის და ტვინს იჭყვეს რატო შევედი, რატო შევედიო? თორ ტაქსი ხუთში მივიღებ მონაწილეობას ჩავაწყობ. აი ხან ლაივში რომ ვიყო მაგარს ვაგილებდი ამას გამდამწარებული ვარ ეს რა გამზნობაა თქვი ხოღადა პრაიმჰაუსში რომ იყო და არ დაგყოფარა თავს ეხა ჯანი შეთი გოგო არ აუ მაგრა ის რას ვლატაობდი გოგო მე რას ვლატაობა შენია მარტო ჩემინა სადაა ჩემი საბლატაო ხალხო ხაშურიდან ვარ ჩამოთრეული რა ბლატაო მე დაბლატაობა გოგო ფაქტორია აჰა გოგო დააჭირე პრიმაც დააჭირე დაიგე დააჭირე ეკრანს მა მეტყუარა ხარ მე და ტყუილები სადაა ხაშურიდან არ ვარ ჩამოთრეული თუ ჩემი საბლატაო არა თან დავიყალე ხო მოიგე რა გინდა არ მომიგია წეღა შენ მოიგე წერა შენ მოიგე. ხო და всё, ხავთი. აუდი ვარ მაცადე ცხოვრება გოგო, რა ის TikTok-ზე ლაივი და რა ის TikTok თამაში, შენ ხო არ უბერ რა ცოტას. რა არის TikTok-ზე ის ხაშური და საპირო არკეთილში რომ ახვედი მაგის ბრალი ვარ. არკეთილში საწავოთ მანქანა. მასივში ვარ, მასივში. არა ინფორმაციები და ქემანენო ანანოს კითხე რომელი ცხოველი ევასებაო აუ ტიკტოკზე ანანო რომელი ცხოველი გიყვარს ძალიან დიდი მადლობა რომ ძაღლი ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან იყავით და მიხურებდით ოღონდ რა თქვა არ ვიცი ანანო მოიცა ბოლო კითხვა უეჭველი რომელი ცხოველი გევასება ძაღლი თქო ძაღლი რატო შენ საით ერთ გულია? აჰა, საყვარელია გოგო. აი და შენ ყველა მეოსება კატის გარდა. თუ აწერე. მოვიდე. წავიდე ხომ დავიდე? რომელი ზაღლი ჯიშიო, მოიცა ერთი წამი, მოიცა ზაღლის ჯიშიც გითხარი. აუ, შენ მე შვით ხო არ ხარ? ხო, დიდი გვირა. ედიტისთვის გჭირდება. აკაფსი აკია მოკლედ მე მოვედი სახლში მოიცა მაგარი მაგარი რაღაცის ისიყავით მაგობა რომ გვიყურებდით ოღონდ არ ვიცი რატო გვიყურებდით უკაც რაღაც რომ ვერ გპასუხობდით აქვს ისიც საშო ვიღაცა დაგუწერა მაგარი სოფლელები ხართო ახო საშური არის რეგიონი და მე ვარ რეგიონელი სოფლელი არ ვარ და ანანო არ ვიცი ბედნიერი წელი კარგად წავედი. 16 იანვარს გილოცავ კიდევ ერთხელ. მინდი.